mașină mă uți, e pirul, rigem și domam, de ședea, e bat politica. Davidkot, Brzola, Fidobiani, Sulile Vispis, am făcut anașida. Conde, cele mai joane vislide, Badon David, am avut de două. Tres, Tatmindaze, candidata Țarmu Gidgent, Sacre Buloși, Adamias Romelic, Teli Tbilisistuis, Teli Sakartvelostuis, ძალიან კარგად არის ცნობილი, მისი მებრძოლი ხასიათით, შალვა შავგულიძე, ყოველთვის იდგა ხალხთან, იცავდა ჩვენი მოქალაქეების უფლებებს სასამართლოში, ეს არის განსაკუთრებული ადამიანური ღირსებების მატარებელი კაცი, კაცი რომელიც არასდროს არ შეუშინდება იმ წინაღობას, იმ უსამართლობას, რომელსაც დღეს აქვს ჩვენთან ადგილი, როგორც თბილისში, ასევე საქართველოში. მე დიდი სიამაყის გზნობით მინდა ვთქვა, რომ როდესაც შეიქმნა ჩვენი პარტია, როდესაც შეიქმნა ალიანსი, შალვა სწორედ ამ შექმნის, ამ დიდი პოლიტიკური მოძრაობის შექმნის სათავეებთან იდგა. ჩვენ გვაკავშირებდა ძალიან ბევრი ღირსეული მეგობარი, რომელმაც შეკრა ჩვენი როგორც პარტიული ორგანიზაცია, ასევე ალიანსი, და დღეს, როდესაც მთაწმინდაზე აქ შალვა შავგულიძე არის ალიანსის წარმომადგენელი, მე სიამაყით მინდა ვთქვა, რომ დარწმუნებული ვარ, ყველა ინტერესი, ყველა მოქალაქის ინტერესი, ჩვენი ამომრჩევლების ინტერესი გარანტირებულად იქნება დაცული შალვას მიერ საკრებულოში. ჩვენ გვეგმავთ ძალიან სერიოზულ ცვლილებებს დედაქალაქში, ცვლილებებს ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვის უზრუნველყოფისთვის, ცვლილებებს, რათა ეს ტოტალური უმუშევრობა შევცვალოთ ახალი სამუშაო ადგილებით. ყველა ადამიანი, ყველა მოქალაქე იყოს ჩვენი პოლიტიკური პრიორიტეტი, ძირითადი, რის ირგვლივათაც ჩვენ ავაგებთ ჩვენს პოლიტიკურ საქმიანობას. და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია დღეს, რომ ის უსამართლობის განცდა, რომელიც საზოგადოებაში სუფევს, კარდინალურად იქნება შეცვლილი ჩვენს მიერ ადგილობრივ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. მე ვერ ვხედავ შალვაზე, შალვა შავგულიძეზე უკეთეს კანდიდატურას, რომ ამ ბრძოლაში თქვენთან ერთად შევიდეს, ჩვენთან ერთად შევიდეს და დარწმუნებული ვარ გამარჯვებაში. დარწმუნებული ვარ გამარჯვებაში, იმიტომ რომ შალვას უკვე აქვს ძალიან დიდი ნდობა თბილისის მოსახლეობის, საქართველოს მოსახლეობის. შალვამ თავისი საქმიანობით, თავისი ვაჟკაცური თანადგომით იმ ოჯახების მიმართ, ვინც გახდა ამ ქვეყანაში რეპრესიული რეჟიმის მსხვერპლი, თავისი ადამიანური მოქალაქეობრივი პოზიციით უკვე დიდი ხანია დაემკვიდრა ნდობა ჩვენი მამომრჩევლების, ჩვენი მოქალაქეების გულებში. ეხლა მნიშვნელოვანია, ჩვენ არ შეუშინდეთ იმ ზეწოლას, რომელიც მოდის ხელისუფლების მხრიდან ყოველ დღე მოქალაქეებზე, ჩვენ სამომრჩევლებზე. ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რომ შიში არ უნდა გახდეს ღირსების დაკარგვის საფუძველი. პირიქით, ჩვენ კიდე უფრო ძლიერად, კიდე უფრო მეტი შემართებით უნდა დავიწყოთ ბრძოლა ცვლილებებისთვის, და ცვლილებების პირველი ეტაპი სწორედ იქნება 30 მაისის არჩევნები. მე მინდა ყველას მოუწოდო, ამომრჩევლებს, მოქალაქეებს, იმ ადამიანებს, ვინც დღეს ტელეეკრანით გაიგებს ჩვენი კანდიდატურის წარდგენას, რომ აუცილებლად მოვიდნენ არჩევნებზე. ეს არის სამოქალაქო ვალდებულება ჩვენი და შანსი, რომ ცვლილებები დავიწყოთ 30 მაისს. ყველა მინდა იცოდეს, რომ გარანტირებული იქნება ხმის მისემის კონფიდენციალურობა. მოდით არჩევნებზე და ხმამიეცით თქვენი შინაგანი ნებით, და იცოდეთ, რომ ჩვენ ოპოზიციური ძალები, ალიანსი საქართველოსთვის, საერთაშორისო პარტნიორებთან, მეგობრებთან ერთად დავიცავთ თქვენი ხმების კონფიდენციალურობას. მე რა თქმა უნდა ამაყი ვარ და თანგზნობ იმ დიდ პასუხისგებლობას, რაც დამეკისრა იმ გარემოებით, რომ ისეთმა პროგრესულმა, სოლიდურმა და ჭეშმარიტად მამულიშვილურმა პოლიტიკურ ძალათა ერთობამ, როგორიც არის ალიანსი საქართველოსთვის, დამაკისრა ესეთი ვალდებულება და გამომიცხადა ნდობა, და წარდგენილი ვარ მაჟორიტარ დეპუტატად ქალაქის საკრებულოში მათი მხრიდან. მადლობა ყველას.
Radcma unda, nechamese Emilia, imist cumarom, me tuiton, am banșit schaurop, cu cei 80 de metri, am banșit aiba de ce mișuile bi achis de bian, da, am răvali problema, am obunisi severogorț Tbilisis, da, me tava de bit Tbiliseliuar, ce întuis ahlomelia, da, am răvali problema, ma tla de amt, că nu ulitgas, romelic, tito, ce întagan scutkiva. Nu mogle tuitui, ha, dres, kalakis martveloba, facturat, horțierdeba, piari sahit, dar are aluri martui sahit. Unda da esua, savolot, certili, etherda samudamot, ravat, ulazro, saheli suplebob, iar acțiebze, kalakis biugetis harjoas, rogolicari magaltat, ravat, gasaberi, sacigura, omoedinevis, dadgama, sporti sasahlesta, mașiro desac, sunt 500 de metri și aris capitaluri, șenoba, sacigurau sportis, romelit, sagiroi, spinasur, dahmarebas. Riteze, ravat, asacevi, moednis, gatmosahedi, moednis, construireba, romelit, stanhebici, deba, mașiro desac, isukoluko, amortizirebuli, da, tismatlit, scurbli, armogolia, ise mohta, misi demontaji, mitoru, erimușava. Tundat, ai acțiuns. Gwerdit, ai eseti ragaț plasmas is charchoși chasmas, pulikuniorzi amavalis tramvais gzis, da sazeimo gaxnas, mașin rodisac, tavadis tramvais gza arikena gaketebuli, da jer aravis arusargeblia, da tuiton amis formats, namdilat ar cheesabameba, imas rats unda iqos. Naudela tescola periunda, da surdes, da unda mohtes, realurat, kalakelebis, saciroebistus, biogetis, harjoa. Es harjoa unda ikos, kamciroale, unda ikos minimaluri, ciandacuit, uzumele copilului, ceni kalaki, da se șendec, da se șendec. Akaris, uamrau problema, romlepșit, imedimax, tu mohta, da sacrebulos, se uigahte, da imedimax, iset guntan, irtatuar, roalbate, se secikneba, amaze cola per șevistaulit. Da, vizurunept. Magram, mă minda scoara mea, mă minda agunișnă isrom, esar ce unebi, ce întuis, da, albat, tu întuisat, araris, dar ce mă ipargleam, holud, tuit martelobis, adgelobrui, tuit martelobis, charcioebit. Amar ce unebi, scațilebi, didi politicuri, da, virtuax. Bolos, da, bolos, unda sa cartoloși, da, amcuitrdes, isrom, șesazelebelia, ara sa surueli, და ქვეყნისთვის უკვე მავნებელი ხელისუფლების შეცვლა არჩევნებით სამართლებრივი გზით და მოსვლა ხელისუფლებაში უკეთესი და უფრო სასარგებლო პოლიტიკური ძალისა. Ამ პრეცედენტს უნდა დაედოს საფუძველი ამ ადგილობრივი არჩევნებით და სწორედ ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს გაცილებით მეტია, ვიდრე უბრალოდ ადგილობრივი თვითმმართველობის პრობლემების მოგვარება. Სწორედ Alianții მიმაჩნია, რომ არის ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც შეუძლია ქვეყანას სწორი განვითარების გზაზე დააყენოს. Ამიტომ ყველა თქვენთაგანს და ყველა ჩემს ახლობელს, ყველა საქართველოს მოქალაქეს, მაგრამ რახან დღეს თბილისის არჩევნებზე ვლაპარაკობ და მე უშუალო თბილისის საკრებულოში ვარ წარდგენილი, ყველა თბილისელს გთხოვთ, მოგზანდით, მოგახსენათ ჩვენმა ლიდერმა ირაკლი ალასანიამ, აუცილებლად იქნება დაცული თქვენი ხმა. Აუცილებლად იქნება დაცული კონფიდენციალურობა ხმის მიცემის. Აუცილებლად ყველანი უნდა მოვიდეთ. Გავხდეთ თანამონაწილეები ჩვენი ქალაქის და ჩვენი ქვეყნის უკეთეს მომავალზე მოქმედებისა, ზრუნვისა და ასე შემდეგ. Ასეთ შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ იმ უკეთესი მომავლის შექმნას და უზრუნველყოფას ჩვენი შვილებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. Ალბათ მეც აღარაფერს გეტყვით, აღარ წაგართმევთ დიდ დროს, ყველას გთხოვთ და მოგიწოდეთ, მოგზანდით არჩევნებზე, უთხარით ყველას, მაქსიმალურად ბევრი, ბევრი ხალხი უნდა მოვედეს, რათა გაუგრძნელდეთ გაყალბება ამ არჩევნების. Მოგზანდით და შემოხაზეთ ციფრიორიანი. Ხმა მიეცით ქალაქის მერად ირაკლი ალასანიას, ხმა მიეცით ალიანს საქართველოსთვის. Და მე თუ მომცემთ ხმას, მე შევეცდები, რომ არ შეგარცხინოთ. Მადლობა.